გიფიქრია იმაზე, რომ გაცილებით მეც სიმსახურებ? წარმოიდგენ ადგილ, სადაც შეგიძლია გათავისუფლდეთ დამღლელი რუტინისგან. თქვენს წინაშია კომფორტის და ფუფუნების 40 სართული. აქ განთავსებულია სუპერმარკეტი, სპორტული დარბაზი, საცურაო აუზი, სპა, სკოლა. დატოვეთ რეალობა გარეთ და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამოთხეში. აქ ყველა რაღაცას ეძებს, ახალ თავგადასავალს, ახალ მეგობრებს, ან სულაც სიყვარულს. გახდი დიდი ოჯახის წევრი, შემოგვიერთდი. ბინების რაოდენობა შეზღუდულია მხოლოდ აპრილში კვადრატული მეტრი 14 ლარიდან. ცათამბჯენი. ინფორმაციისთვის დარეკეთ 2 007 007. ვებსაიტი: ცათამბჯენი.gr.